მაც ქრიალა ჯიგარმა. პადვეს გარდაარტყა ბიჭო ნელა. ჰაერში წამოიგე. სტოკია. სტოკია ძმა? სტოკია? წყალი ხო არ მოგაშველოთ? ბუბუ, სტოკია? ბიჭო, ზღვის და გასაკვირვად მართლა სტოკია. ვერ გაიგებენ არა? სანამ გვერდზე არ მოგიდგებიან. თუ შიგნით არ ჩახედავენ, ისე სტოკია. არა, კაი რამეა ძმაო, სავა. გავაღა ორი. მიდი აბა ერთი. ო, სტოკია ბოლე. სააღორ კი ძმო. სტოკი ყავს ძმას იმენა აწყობილი, აბა. მშვენიერი მაშინა. ამ მანქანას ჩავწერთ ძმა, გადავიღოთ. როცა გინდა. ბიჭები შევიკრიბოთ და გადავიღოთ. ბაზარია. ისიც სტოკია? ის პროსტა სტეიჯორი. ის პროსტა სტეიჯორი. რა მაგრამ მევასება ესე პროსტა სტეიჯორები. ესეთი სტოკი მანქანები ძმაო. ბევრი არაფერი. სააღორ ჩემი დედას. მაგრამ მე რას ვაკეთებ არასწორედ ხელმეორედ ვიმეორებ მაგის დედა ერთ კვირაში რო სამჯერ ხიდს ავწვლი, ჰა? ბიჭო, ხო და ანუ თემა ისაა რომ რაღაცას ვაკეთებთ არასწორად. ცეჩ იმასია ძმო. ეს ბიჭო, ამას ვეუბნები, შენი ოქროს თითებით ახალ ხიდს რო დავაყენებ, თითი დაადე მეთქი, პროსტა მეთქი. უეჭველი თითი უნდა დავადებინო, ოქროს ხელები აქვს. ოღონდ ცოტა ზეთში დავასვამე თითი და ეს სიმბასავით უნდა მოგანათლინო დედას ვიცავარ. წითელ მანიკურს მე გამოვიდა. საღორ ჩემი დედას ვიცავარ.